სევდი სუფალი სიხარულისგან მონატარებისგან ზოგჯერ სევდისგან უზომოდ ვთურები შენდობას ვითხოვ მხოლოდ უფლისგან არ მიძებნი არც ოქრო ვერცხლი წყალს წაუღია ძვირფასი თვლები წყინს როცა ვუცქერ მოხუც ბერიკაც ხელებგაწმდილი ქუჩაში მღერის გამენათები და ნამთურალები მივალდა გვერდით ჩამოვუჯდები დავით გამთარახს მეტი სითბოსთვის სევდის უფალი გამოუჩნდები გადავკრავთ თითოს დაგვავიწყდება გადაუხდელი ქვეყნის ვალები და მის თვალებში მსულს დავინახო მონატრებული მამის თვალები.